ესე იგი ბატონო გივი აი ეს ადგილი შევარჩი ულამაზესი ღონისძიებისთვის თან მერი ამ გზები დააგო გაასისინა და ანუ აქ გამართება ეს ღონისძიება ყველაფერი გადაიკეტება მსოფლიო გაჩერდება ქუთაისი დაიცლება ყველა მოვა აქ ყველა მანქანები ხალხი პატარები ბავშვები ყველა აქ იქნებიან რიონს გავაჩერებთ დინარეც არ იმოძრავებს მთელი მსოფლიო გაჩერდება რამა ინტერესებს ისე ეს ყველაფერი როდის იქნება ეს ყველაფერი 1 ოქტომბერს გამართება ჩემო გივი ბატონო გივი სანამ წავალთ გინდა რა თემურ მაქს ოხო გივი შეუცვლელი ხარ შენ თემურ ესე იგი ბატონო გივი აკეთებ განახლებული ლოკაცია. ოღონდ ეგონე 1 ოქტომბერს შეჯიბრიო რაღაცა გადაავსებენ ახლა აკავრობას მანქანები და შეჯიბრები. აი. ფრასაკეთებენ რა, რაიც შენ ასაკეთებ. შეჯიბრიო არ გესმოდა წე ხა? 1 ოქტომბერს აუ მანქანები იქნება. ეგენი არიან ორგანიზატორები? ეგენი არიან ორგანიზატორები. ამ გენს ფული აქვს, ჩაქცეულები არიან სულა. ამიტი არიან მოსულები? ისე შენ რა რიცხვი გიწევს? მორიგეობა. პირველში მართლა მე პირველში ვიცი აუ რა მაგა გიგულავია